ძველ კინოსტუდიაში, აი ბაბლონის სტუდია რო იყო ადრე. და მახსოვდა რომ იქ ბევრი კოსტუმი იყო რაღაცა და ამაზე გაბრაზდა როგორ კაცო მე ის გავაკეთე ის კვიზიო და მიხალანჩი უთხარით რა მე გაანებე მაგას თავიო და წავედი და 2 საათში ჩამოვიტანე სულ ყველაფერი აი რაც მაცვია რა და ეწყინა მე მაპატია მე დიდი ხნის ასეთი მოთამაშეო არჩილ გაბრეგელის მე რა პოლეო არსებობს პრობლემები, რომელთა შესახებ ჩვენ გვაქვს ზედაპირული ინფორმაცია. აი ვშიცი. ჰეპატიტი. სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები, არასასურველი ორსულობა, აბორტი.
როგორ დავიცვათ თავი. თუ არ იცი, დარეკე და გაიგე. ცხელი ხაზი. თბილისი 25-18, ბათუმი 7-42-13, ქუთაისი 6-50-26, ზუგდიდი 8-82-99, ცენტრი თანადგომა. წყვილები ბევრი შეიცვალა თავიდან. ლევანი იყო აბაშიძე. ლევანი და ნინო იყო ბურდული. მერე ერთი პერიოდი გეგი გუჯეჯიანიც იყო, გოგა პიპინაშვილი. მაგ ძირითადი პრობლემა არის ახალგაზრდების, ნა? აი, ცულით, ეხა არ ვიცი ესენი რამდენხანს ითამაშებენ კიდე და თუ კიდე გავაგრძელეთ, ალბათ მე რაღაც პერიოდის მერე კიდე მოგვიწევ შეცვლა. უბრალოდ ამ წვილის შეცვლა ძალიან რთულია, განსაკუთრებით გოგოსი. მთელი მესამე მოქმედება ნესტანზე დგას და ეს თითქმის თავიდან დადგმასავითა. დადგმა კი არა, მაგრამ რთული სამუშაოა. მომე ნესტან, მე წამოგი. რატომ წუხდები, გიორგი? რატომ მეგუტები ნესტან, რა დავაშავო? საერთოდ მოიტარე სრულები და ცა. ამ ბოლო დროს ისე უცნაურად მერცევი. იცი რა გითხარ? სრულად არ მესიმპატიურება შენი ასეთი მკვეთრი გარდაქმნა. მე მე შეთქმელი ვარ და უნდა გითხრა, შენ ძალიან გამოიცვალე. შენ შე მე სრულად სხვა ადამიანი. გამოიცვალე? რაში შემამჩნიე? ვინ გიქ? გოგოებმა თქვეს. ხოლო ამას ამბობს. იმდენი ხანია გიცნობ შეუძლებელია რაიმე გამომებაროს. შენ ხა კალათბურთის მეტი არაფერი გაინტერესებს. არ მაინტერესებს. ერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება ჩვენს დროში თანამედროვე ახალგაზრდა თავის ინტერესები კალათბურთით შემოფარგლოს. ჩვენს გარშემო მათასი პრობლემაა, ისტორიული ნანგრევები, ჩამორჩეულთა დახმარება, ექსკურსიები, რომელი ერთი თქვა? შენი ამბროს მარტო ბურთი გაინტერესებს. ხო, ბურთი მაინტერესებს. და გოგო იმასაც დაუბეთ, ხრისტეს და ყუთი ყავაზნეს გადებულიო. ხო, გოგო ის დაკრეში ჩამიწეს ამ ბოლოს მეგობრებს ზევიდან უყურე. რა? მაუნდა შენ ამ უსიამოვნო სიტყვებს არავინ არ გეტყვის. მე კი ვსარგებლობ ჩვენი ძველი მეგობრობით და თავს უფლებას ვაძლევ სიმართლე გითხრა. რა ქნა ასეთი ვარ? შენ მე მადლობელი ვარ რომ სიმართლე მითხარი. არ ვიცი როგორ დამემართე. ვერ ვამჩნევ. ალბათ ძნელია ესე მოიცე რომ ყველაფერი კარგად გამოგივიდეს. თავარი იყო რომ მე ამ სცენაზე ფეხი ამედგა და საკუთარი ადგილიც მქონოდა. ამიტომ თვითონ სპექტაკლი ჩვენი პატარა ქალაქი მიუხედავად იმისა რომ მე ვერ ვთვლი და არ ვთვლი რომ ეს ჩემი ყველაზე წარმატებული როლი იყო თავისი განსაკუთრებულობით იმითი გამოირჩევა ამ ყოველ მთელი ამ გალერეიდან რომ სწორედ ამ სპექტაკლით ვიგრძენი მე ბატონ მიშა ეგრეთ წოდებულ ფოიეში. მოდი ერთმა პიროს და ისვენოთ.